მაშ მთვარე თხის რქაში. მთვარე თხის რქაში არიან ადამიანები, რომლებიც სასწაულად დახარისხებულად აქვთ ყველაფერი, ძალიან დიდი, ანუ მენეჯმენტის ძალიან კარგი უნარი აქვთ, სტატუსს აქვთ მათთვის ფულს, სტატუსს ძალიან დიდი მნიშვნელობა. მთვარე თხის რქებში არიან ადამიანები, რომლებსაც მანიპულაცია ძალიან უყვართ და შეუძლიათ, რომ აი ადამიანების მართვა შეუძლიათ კარგად. მთვარე თხის რქაში არიან ადამიანები, რომლებსაც შეიძლება პოლიტიკური მიდრეკილებები ჰქონდეთ, ინტერესი ჰქონდეთ. სტატუსი ყველგან ოჯახში, მათთვის მნიშვნელოვანი სტატუსი ყველგან ოჯახში, სამსახურში და ყველგან აბსოლუტურად. მთვარე თხის რქაში არიან ადამიანები, რომლებიც ძალიან რომლისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია დისციპლინა. საზღვრები, დისციპლინა და ამიტომ შეიძლება ცივადაც მოგვეჩვენოს თავიდან, რომ შევხედავთ და პირველი ემოცია, რომ აი ცივი და როგორ ზემოდან ქვემოთ უყურებს ადამიანს, მაგრამ ეს რეალურად ესე არა, ცივი ნამდვილად აქვთ ვიზუალი. შეიძლება გქონდეთ ვიზუალი, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ზემოდან ქვემოთ უყურებენ იმას. მკაცრი მშობლები არიან სხვათა შორის, ძალიან ისე ითხოვენ ბავშვებისგან, შვილებისგან. ხო, და შეიძლება თუ ეს არ აკონტროლეს, მართლა ზედმეტობაშიც გადაუვიდეთ. შემდეგი, მთვარე თხის რქაში არიან ადამიანები, რომლებსაც არ თქმა უნდა, ეხლა ყველას უნდა, ეხლა ამაში აზრი არ არსებობს, მაგრამ მისთვის მნიშვნელოვანია ხოლმე, რომ ასე ვთქვათ, კომფორტული და კარგი სახლ-კარი გქონდეს, ანუ აი ქონება გქონდეს რა. მოკლედ, ეხლა დროში უნდა ჩავეტიო, სხვა ნიშანზეც უნდა გადავიდე და ამაზე ბევრი საუბარი შეიძლება, მაგრამ სხვა ვიდეოში იქნებ სხვა დროს შევეხო ამ საკითხს და ეხლა უნდა გადავიდე სხვა ნიშანზე თქვენის ნებართვით.